მოგესალმებით, ეს პირველი ქართული მოტოვებია. მე სუპერსკინი გახვალართ დღევანდელ ეპიზოდში. როგორც იქნა, მომეცა საშუალება, რომ მოგიყვეთ იმ ყველაფრის შესახებ, ფიქრობლივაც რამდენი შეკითხვა გაჩნდა. ინბოქსი აფეთქდა, ძალიან ბევრი მომკითხა რას ვაკეთებით ერთად ტექნოპარკში მე და უხეში ტესტ დრაივის გიორგები. ამ ყველაფრის მოყოლა აქ ცოტა უხერხული იქნება, რადგან არც ისე მშვენიერი, მაგრამ მაინც კარგი ამინდია. გადასაადგილებლად დავიძრათ და გზაში მოგიყვებით ყველაფერს. წავედით. პირველი შეკითხვა რაც ხდება არის, რაში მდგომარეობს საერთოდ ეს პროექტი და რა არის ახალი YouTube არხია თუ რა ხდება? ეს არ გახლავთ YouTube არხი, ეს არის კიბერსპორტი. მოკლედ ეს არის აპლიკაცია, რომელსაც ქვია Move, Let's Move Now. მესიჯები, რომელიც ყველას მოგდიოდა და გავრბოდით, იყო სიმბოლური აღწერა იმისა, თუ რა ხდება ამ თამაშში. შევესწრები, რაც შეიძლება მარტივა და გასაგებად აღიხსნათ ამ კიბერსპორტის შესახებ, რომელშიც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩაერთოს. და ჩემთვისაც დიდი პატივია, რომ მონაწილე ვარ ამ ყველაფრის. ისაც დამატებით ინფორმაცია და გაინტერესებთ, დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი კითხვები ბევრი იქნება. შეგიძლიათ ამ ვიდეოს აღწერაში ჩაიხედოთ და იქ პირველივე მული იქნება სწორედ ამ თამაშის ვებგვერდისა, სადაც რა თქმა უნდა დაწვრილებით ახსენილი ყველანაირი წესი და წინაპირობა იმისა, თუ როგორ უნდა ჩაერთოთ ამ თამაშში და რისი მონტანი არის თქვენთვის ეს ყველაფერი. დავიწყოთ თამაშის პირობებით. ყველაფერი ძალიან მარტივადაა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უნდა გადმოწეროთ აპლიკაცია, რომელსაც ჰქვია, როგორც უკვე გითხარით, Let's Move Now. აპლიკაცია მუშაობს როგორც Android-ის, ასევე iOS-ის სისტემაზე და ამ შემდეგ რაც აპლიკაციას დააყენებთ, აპლიკაციის გახსნისთანავე შეამჩნევთ, რომ რეალურად ეკრანზე ხედავთ რუკას და თქვენს ლოკაციას, თქვენს ადგომდებარეობას და რა თქმა უნდა ეს შემთხვევითი არ არის. ამ თამაშის არსი მდგომარეობს იმაში, რომ პერიოდულად მოგივათ ადგომდებარეობები, რომლებიც მონიშნული იქნება თქვენს რუკაზე, აი ამ აპლიკაციაშივე და თქვენი ერთადერთი მიზანი არის, რომ ყველაზე ადრე მიხვიდეთ ამ ადგილას. ასე ვთქვათ, ჭყალებში დაასტუკოთ, რომ უკვე მიხვედით, რასაც რა თქმა უნდა აპლიკაცია თავად აღიქვამს, მას შემდეგ რაც იმ ლოკაციაზე იქნებით მისული, რაც თქვენ რა თქმა უნდა მოგცემთ ქულებს და მივედით ყველაზე სასიამოვნო და საინტერესო ნაწილთან ამ პროექტისა. ეს დაგროვილი ქულები რა თქმა უნდა დაჯამდება, რა თქმა უნდა შედგება საერთო ლიდერბორდი, რომლის მეშვეობითაც გაიგებთ ჯამურ ჩარტში მერამდენე ადგილზე ხართ და სწორად გამოიცანით, შემდგომ შეგიძლიათ ეს ქულები გადაცვალოთ ფულში, რაც რა თქმა უნდა იწვევს ბევრ ასოციაციას და ასევე ბადებს ბევრ კითხვას. ანუ ერთ წინადადებაში რომ ჩავატიოთ ეს ყველაფერი, მოგდით ლოკაციები და თქვენი მიზანია რომ ყველაზე სწრაფად მიხვიდეთ ამ დათქმულ ადგილებში, რომლებიც რა თქმა უნდა მოულოდნელად ჩდება ყველასთვის და არავინ წინასწარ არ იცის სად ჩავარდება ეს ადგომდებარეობა. შესაბამისად, რა თქმა უნდა თანაბარი შესაძლებლობების უფლება დაცულია და რა თქმა უნდა თავს ვალდებულად ვთვლი, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორო უსაფრთხოებასთან დაკავშირებული წესები. ვინც ამ არხს უკვე წლებია 4-5 წელია უყურებს, ანუ ვინც დასაწყისიდანვე მოყვება პირველ ქართულ მოტოვლოგს და სუპერსკინის არხს, აუცილებლად ემახსოვრება ეს ფრაზა: უსაფრთხოება უპირველეს ყოვლისა. ძირითადი აქცენტი ყოველთვის იყო და იქნება უსაფრთხოებაზე პირველი ქართული მოტოვლოგის შემთხვევაში და აქედან გამომდინარე არანაირ road rage-ები და გაწი გამატარეები და რაღამ დაარტყა ვიდეოები აქ არასდროს არ ყოფილა და არც იქნება. შესაბამისად ხვდებით ალბათ, რომ ამ ყველაფრის ფონზე რა თქმა უნდა შეუძლებელი არის, რომ მონაწილეობა მიმეღო და მithumetes ყოფილიყავი ამბასადორი ან რაიმე სახით ჩართულიყავი რაიმე ტიპის ანკიბერსპორტში ან პროექტში ან ასე შემდეგ, თუ არ მექნებოდა გარანტია, რომ ყველანაირი წესი უსაფრთხოებისა დაცულია. რადგან კიდევ ერთხელ უსაფრთხოება უპირველეს ყოვლისა, მეგობრებო, ამ თამაშში უსაფრთხოების წესები არის ძალიან მნიშვნელოვანი და არის პირველი პრიორიტეტი როგორც ჩემთვის, ასევე ამ აპლიკაციისათვის. და რაში გამოიხატება ეს? თქვენ ალბათ გაგიჩნდათ კითხვა, რომ აქვს თუ არა პრივილეგია ადამიანს, რომელიც მოპედით ან სკუტერით ან მოტოციკლეტით გადაწყვეტს, რომ ამ ლოკაციებზე მივიდეს და სხვაზე მეტი ხულები უფრო სწრაფად დააგროვოს. ორბორბლიანი ტრანსპორტი თუნდაც სკროლით ალბათ სხვაზე უფრო მეტი ლოკაციის მოვლას შეძლებთ, მაგრამ ასე მარტივადაც არ არის საქმე, რადგან GPS-ის სისტემა ყველაც მოგეხსენებათ, როგორ მუშაობს, ამაში ახალი და გასაოცარი არაფერია. ის ხედავს თქვენს გადაადგილებას, ტრაექტორიას, თქვენს სიჩქარეს გადაადგილებისას. შესაბამისად მეფმა ძალიან კარგად იცის, რომელ ქუჩაზე რამდენი კილომეტრი საათი სიჩქარით არის დასაშვები გადაადგილება. თუ აპლიკაციამ დაინახა, რომ არ ღვევთ გადაადგილების წესს, არ ღვევთ სიჩქარის შეზღუდვის ნიშნულს, ავტომატურად გაგიუქმებთ და დაგიბლოკავთ იმ კონკრეტულ ობიექტს და თუ შემთხვევაში მთლიანად ეკაუნტს. აქედან გამომდინარე ძალიან დიდი ყურადღება მიაქციეთ, რომ არავითარ შემთხვევაში ოღონდ სხვას მივასწრო და თავკუთ მოგლეჯილი გაქცევა და რაღაცა საავარიო სიტუაციის შექმნა, ეს არანაირად არ არის მხარდაჭერილი და არანაირად არ არის წაქეზებული ამ აპლიკაციის მიერ. პირიქით, გავფრთხილდით ჯანმრთელობას, რა თქმა უნდა იყავით ძალიან ყურადღებით
და მხოლოდ და მხოლოდ ამის შემდგომ კონდეთ ამის ამბიცია, სურვილი და мотиваცია, რომ თქვათ მიასწროთ ყველას ამ თუმიმ ადგილზე. ეს არ ეხება მარტო ორბორბლიან ტრანსპორტს, ნებისმიერი ტრანსპორტის შემთხვევაში აპლიკაცია ხედავს რა სიჩქარით და როგორ გადაადგილდებით და აუცილებელი პირობაა ასე ვთქვათ, რომ დაიცვათ ეს ყველანაირი გადაადგილების წესი და ლიმიტი, რომ შეგერგოთ ის ქულები, რასაც აგროვებთ და არც სხვას და არც საკუთარ თავს არ შეუქმნათ საფრთხე რაღაცა ქულებისათვის თუნდაც. ინფორმაცია სრულად ამ კიბერსპორტისა და მისი წესების შესახებ შეგიძლიათ იხილოთ ამავე ვიდეოს აღწერაში. შეგიძლიათ ითამაშოთ უფასო და ფასიანი ვერსია ამ თამაშისა. ფასიანის შემთხვევაში რაღაც კონკრეტული თანხა არის გადასახდელი თვიური შენატანის სახით. ის ვინც დააგროვებს ყველაზე მეტ ქულას, იარსებებს ლიდერბორდი, რაღაც კონკრეტული რაოდენობა ადამიანებისა, ანუ გამარჯვებულები დავარქვათ ბრჭყალებში. შეძლებენ რომ თავიან მათ მიერ გამომუშავებული ეს ქულები გადაცვალონ ლამაზია. გადაცვალონ რეალურ ფულში. Ну, პრინციპი ძალიან მარტივია, ვინც მეცი აქტიურებს, ის გამოიმუშავებს უფრო მეტს. ამ აპლიკაციაში რა თქმა უნდა შეგიძლიათ მეგობრების მოწვევაც და თითოეულ მოწვეულ ადამიანზე, რომელიც შეიძენს ყოველთვიურ საწევროს, თქვენ გეკუთვნით ბონუსი. ზუსტად იგივე პრინციპი ვრცელდება ჩემზე თავისთავად და ყველა მოთამაშეზე, ანუ ყველა შეუძლია იყოს რეფერალი. ასევე კიდევ ერთი სახალისო და საინტერესო ამბავი. სკოტსკოტში ჩამოვიდა იამაჰას MT-15 ახალი მოდელი, რომელიც სასწაულად გამოიყურება. აუ ეს რა ლამაზი მანქანა არის გეთაყვა. უსტმელაუნის კლიპი ხო არ გესიამონებოდათ. ძალიან მალე, სავარაუდოდ, შემდეგ კვირაში უნდა გავტესტო და რომლის ტესტ დრაივსაც და განხილვასა შემოგთავაზებთ. მაგრამ რა თქმა უნდა, ამ განხილვას ისედაც ნახავდით, ესეთი რეკლამა რო არ გამეკეთებინა წინასწარ. აბა რაშია მაშინ საქმე? ამ კონკრეტულ ერთ ცალ მოტოციკლეტზე, რომელსაც გავტესტავ მე, ამოქმედდება ძალიან უცნაური სახის, ჩვენთვის შეიძლება შედარებით ახალი, მაგრამ აი ესეთი საინტერესო პრინციპი ფასდაკლებისა, რომელზეც რა თქმა უნდა თვითონ სკუტსკუტი უფრო დაწვრილებით გეტყვით ყველაფერს, მაგრამ მუღამი ის არის მოკლედ, რომ თქვენზე იქნება დამოკიდებული, ანუ თქვენ იქნებით განსაზღვრელი იმისა, თუ რა ფასად შეიძინოთ ეს ბაიკი, რაც მგონი მსგავსი რაღაცა მგონი, რა ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში არ მახსენდება. სავარაუდოდ ასეთი რაღაცა ჯერ არ ყოფილა და მაგრამ მომწონს ეგეც სიახლეებს ძალიან მივესალმები. პირველ რიგში იმიტომ რომ სახალისოა და შენ თვითონაც გძნობ თავს ჩართულად ამ ყველაფერში, ამ სრულან პროცესში და ასევე ის რომ ვიღაცას ერთ-ერთ ბედნიერს შეიძლება რომ ძალიან კარგ ფასად შეიძინოს ეს კონკრეტული ერთი ცალი მოდელი. ამაზე სასიამოვნო რა უნდა იყოს, რომ შენ როგორც მოტომოყვარული, სხვა მოტომოყვარულს, ვისაც ბაიკის შეძენა სურს, შეუწყობ ხელს იმაში, რომ უფრო იაფად შეიძინოს თუნდაც თავისი პირველი ბაიკი. ეს ისე არ არის. აი შეხვედრაც ამას ქვია რა. როგორ ხარ დსმა? როგორ მოგლისინებდა თავისი პატარა საყვარელი კატემ 200. ძალიან საინტერესო იქნება, რომ ამ რაღაც ახლებური უცნაური პრინციპით მოხდება ფასის დადგენა იმ ადამიანისთვის, იმ კონკრეტული ერთი ადამიანისთვის, ვინც აი ამ პატარა ბაიკს იყიდის სკუტსკუტიდან. ვიღაც ერთი ბედნიერი ადამიანი საკმაოდ დიდ ფასდაკლებას მიიღებს კონკრეტულად ამ ერთ ცალ მოტოზე. Stay tuned. ძალიან მალე, შემდეგ კვირაში სავარაუდოდ დაიდება ამ პატარა და საყვარელი მოტოს განხილვა და ტესტ რაიდი. Уф. John left twice. ვა, რა კარგად შევხდით თო. მაგარია რა. ბაიკები კაია რა. ძმობა ერთობა უსაფრთხოება რა. ალამაზები ვარ. ამ ადგილას დავიწყე ამ ეპიზოდის გადაღება და ახლა ვართ უსტბაზე, აი აქ.
ძალიან ძალიან სასიამოვნო არის მეგობართან შეხვედრა. არავითარ შემთხვევაში არ დაინანოთ ეკიპირებაზე თანხა. აგერ 200-იანი ბაიკით არის ესე და მიუხედავად ამისა აცვია ყველაფერი. კიდევ ერთი ძალიან სასიამოვნო სიახლე იმ მოტომოყვარულებს და პირველი ქართული მოტოლოგის და სუპერსკინის იმ მაყურებლებს, რომლებიც დიზაინერები არიან და მუშაობენ ამ კუთხით, ძალიან მალე დაიბეჭდება სუპერსკინის ხვდები და მაისურები, რა თქმა უნდა, სეზონის და შესაბამისად. ვისაც სურვილი აქვს, რომ თავად მიიღოს მონაწილეობა პრინტის გაკეთებაში, შეგიძლია თამამად გააკეთეთ თქვენთვის მოსაწონი, თქვენი აზრით, როგორიც იქნებოდა ყველაზე ლამაზია ესეთი დიზაინი და სრულებით შესაძლოა, რომ თქვენ ვერ გაკეთებული დიზაინით დაიბეჭდოს, დაიპრინტოს მაისურები და ხუდები, ნუ რა თქმა უნდა, სეზონის შესაბამისად. და კიდევ ერთი რამ, რაც უფრო მეტად ალბათ თხოვნა იქნება ვიდრე სიახლე, პერიოდულად როცა ვახერხებ ხოლმე, რომ ჩავხედო ინბოქს, რაღაცა თქვა, ვიღებ ხოლმე, რომ მოდი აი შემდეგი ერთი საათის განმავლობაში ჩამოუყვები და ყველას გავცემ პასუხს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მესიჯი უპასუხოდ მრჩება მაინც სამწუხაროდ, მიუხედავად ამისა, მაგრამ რაღაცა რაოდენობას ვახერხებ ხოლმე, რომ იმ პერიოდში რაცაა შემოსული უპასუხო. საკმაოდ ბევრი მესიჯი შემოდის სხვადასხვა ტიპის სარეკლამო განთავსების თაობაზე, რაც, ნუ, ძალიან ბუნებრივი არის და ბიზნეს კონტაქტი, რა თქმა უნდა, ისედაც ხედავთ, რომ მიდევს, რომელიც, რა თქმა უნდა, იმისთვისაა, რომ შემდეგ დამიკავშირდეთ სწორედ ამ მეილის მეშვეობით. არავითარ შემთხვევაში არ გეწყინოთ და უყურადღებობა არ ჩათვალოთ ჩემი მხრიდან, იმიტომ რომ ინბოქსში ძალიან ბევრი რამ, რაც შემოდის, ფიზიკურად ვერ აღწევს ჩემამდე, თუნდაც იმის გამო, რომ ვერ ვაკონტროლებ ესე ხშირად ინბოქს. ამიტომ სწორედ ამ ფუნქციას ასრულებს ჩემი Gmail-ი. კიდე ერთხელ გავიმეორებ, ეს არის superskinnyofficial@gmail.com, რომელზეც შეგიძლიათ, რომ ასეთი ტიპის კოლაბორაციის შესახებ მომწეროთ. გთხოვთ, გამოიყენოთ ეს მეილი და კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ არ ჩათვალოთ ჩემი მხრიდან უყურადღებობად და უპატივცემულობად, პირიქით, ესეთი რაღაცებით, რა თქმა უნდა, დაინტერესებული ვარ, მაგრამ იხმარეთ მხოლოდ და მხოლოდ ეს მეილი დასაკონტაქტებლად. ძველი გენშვიდობებით, ეს იყო ჩემკენ სიახლეები. არ დაგავიწყოთ არხის გამოწერა, შეხვდებით ძალიან მალე. დროებით.